გარჯო მეგობრებო, მე ვარ G2G. დღეს ამ ვიდეოში ვაგრძელებთ ნადირობის თამაშს, Way of the Hunter, ასე ქვია ამ თამაშს, მონადირის გზა, და ამ ვიდეოში ვეცდებით რომ მოვინადიროთ ლომები. მოკლედ, თან ეს უნდა გავაკეთოთ არბალეტით და იმედია რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. გთხოვთ რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი, ხარში დამიდექით ამ ვიდეოებში, გამომხნევეთ, კომენტარებში გამაგებინეთ თქვენი აზრები. ეს არის ახალი, ასე ვთქვათ, განახლება DLC, რომელიც გამოვიდა და წინა ვიდეოში გავტესტეთ. აი, ასეთი არბალეტი, უი, ეს არბალეტი არ არის ახლა ნამდვილად. ხო, ასევე ჩვენ გჭირდება აუცილებლად მანქანა. ლომები სადარიან აზრზე არა ვარ, მაგრამ პირველ რიგში უნდა გამოვცვალო ბინოკლი. ვინც პირველად უყურებთ ნადირობის ვიდეოს, გეტყვით რომ მაქსიმალურად მიახლოვებული არის რეალურ ნადირობასთან, რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ცხოველს თქვენი სუნი მისდის ქარის მიმართულებით და შეიძლება დაფრთხეს. ასევე ტყვის მიმართულებას ძალიან მნიშვნელობა აქვს, ანუ სხეულის რა ადგილას გაარტყავთ, დიდი მნიშვნელობა აქვს იდეალურ გასროლას გასწავლის თამაში, რომ ანუ ერთის სროლით მოკლა, რომ ასე ვთქვათ, ცხოველი არ დატანჯო. და პირიქით ეს ცხოველისთვის შვება არის ერთ სროლაში, რომ ხვდება და არა მაგალითად ლომების უდო არ ჭამს. ახლა თვითონ ლომებს არაფერი არ ემუქრებათ, მაგრამ დიაში მონადირის პათოსი ეს არის, რომ ერთი სუფთა გასროლით ის გადაარჩენს იმდენ წვალებას, რომელიც უნდა ასე ვთქვათ ნაწმალების სიკვდილისგან მიეღო რა. ვინც ასე თუ ისე ერყევით ნადირობაში დამეთანხმებით, რასაც მე ვსაუბრობ, არბალეტი ვერ გაჩვენეთ, მაგრამ აი აქ დავინახე რაღაცეები. რაღაცეები დავინახე, რომელსაც ვეცდები რომ აი ასე. არა, ტურბინდი ვერ იღებს. შესაბამისად ცოტა ახლოს ვიდე. მაგრამ თავი არის რომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად ლომები, იმიტომ რომ მისია გვაქვს მამალი ლომი უნდა მოვინადირო. შესაბამისად ვაი. არ გაიქცეთ. აბა, თან გვჭირდება რაც შეიძლება მაღალ ლეველიანი, ასე ვთქვათ, რომ მოვინადიროთ. იცი, აქ ეს არის არბალეტი, რომელიც პირველად მიჭირავს. უი, დედა, ნაირია, ბიჭო. არა, მე ამით ვერ მოკლა. მით უმეტეს აქედან. და მირჩევია რომ დავაბაბანოთ. ოღონდ კარგად გავასკოუპოთ, მოდი. ეს აი, ეს ამის მოკლას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ იანგი არის რა. ისიც ერთვარსკვლავიანი არის და მოდი უბრალოდ მოკლავ, იმიტომ რომ ბაზაში ამ ცხოველების ნახე, დაბლა ჩამოდის სამიზნე, იმიტომ რომ არის 240 მეტრი. ზეროინგი უნდა დაუჭიროთ. 200 მეტრზე იყოს. თავარია არა ვაცილოთ. ეს არის ხო? გული უნდა კონდეს აი სადღაც აქ. მაგრამ აქედან ამას გულში გავარტყა, ასეთი მარტივი არ არის. მაგრამ რაც თავარია გავარტყი ოღონ. ეხლა მთავარია რომ დავიჭიროთ ეს. ესევე არ დავარდა რა, იმიტომ რომ მაინც 250 მეტრზე ნასროლი იყო. როგორი ეს ბოლო შეიძლება იყოს, რომელიც ჩანჩარობს. თან იქნებ ლომებს გადავეყაროთ. ო, რქიანი ეს. აბა, ნახოთ სისხლები თუ გასდის. არ გასდის, ბიჭო, სისხლები. სისხლის კვალს ვერ ხედავ. მონადირის გრძნობელობა მაქვს ჩართული.
Op, ik ragaz tunelar. Amasobashi. Dauaptret eselit. Aha. Eseni arian antilopa gnu aris tu ra. Kai. Gaușuat ro. Ertu arsculauia nebiari. De guapșe la rai rațhoveli ar iar vici. A, tahi ar iubi. Oh, rascal, bis. Sache geizer. Heisike. Ata era gociunie, vi-o gordar, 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 vi-o Orvar sclavia, tu ori. Aha, uai, orvar sclavia, ui, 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 unda. Modi. Scanarii dacă de băga nu a horțielut. Ok. Iser și gaur, da? Ora simetrii, ara, ia care e asimetri. Zero în ghițeria, marți hlie, o vorți hlietat. Iser și anu mala unda gaute, hora. Tau și arunda gaur, da, da, uzie. Ai mod iuțadut. Aha, da, o gătit. Bet, sagaros, primitor, ești în patare viarii. Imediat mă oxlom, ca argi monadire va ikna, da? Eset ceni pirueli, scherpli, asetui se pirueli, scherpli. Am mapze, kisris mala, chauntria. Da, s-a interesat. Modul nahat. Gibaton, huti varsclavi, iar is hunting ratingi, da tropi ratingi, ori varsclavi. Nu, și asta n-a hat, araperi se tiara, riga sa putrebuli, hunti, și asta nici n-au iar imholo, 2 kg dau carget, nasrol maga apucat, i-am sa dat ca iara. E ca ce mi-a interesat sa aud sile plat, lomelea. Mamali, lomi unda uipolot. Da, nu, asem iutivert. Da, mă, ce-o ta margini, va da-ți un...
Marginii sunt de țaui, de trutoro. Vipot. Ați titcos. Ești ragaț timizuniari, da. Și aici le vreau ragaț biwagnut. Ragaț as. Wow! Parking. Așa s-a nișnat. N-am canis gamuța că exact ghimi. Am două cinet. Teleportoviți. Tavaria lume viu la poteza. A că ne-am zdavat să-ți hără. Dacă zero inghi ce-am odis, dabla. Ai, unde i-a văzut izuții? Ești oars cu lau i-a nebia. Arararar. Ca ușot, ra? Esen ca iz debil. Anu, tamăș mai e gândi schimbiți, ra? Tu amoți cu tau, te ahal ca iz debil, schau, mașin, agar ca iz debil. Ce s-a vă misat? Ei, dar m-am mali unde gaușa, da, unde gaza, da, patare, da, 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 asta și eu. Asta a fost cutul meu, kiloniani, nu mi-i unde mă uit, da, deci, nu mi-i tabră, da, visra și eu, da, și acum tili kigua, au zis, cu melo, da, da. Da, hot. Hai, am dat cu alume bisar zoe în arul ismet. O, s-a nadirobe în arul. Ra are al și egeniunda agmova cimet, ra. Ne bisvi era tkila și aițele vaicos. O, da. Arul ici. Șemit fale bun. O, și ora zoro. Au, tan შეიძლება რომ შეკუჭამოს ბიჭო ლომმა. Ერთ ვარსკვლავიანია. Კილოგრამი არ უწერია. Კარი მარცხნივ უბერავს, მარჯვენა კუთხეში ხედავთ ისარს. Ვაიმე. Anu, daumates agresia, schauelebs. Tu ahlos mie pare. Și le văd schauele, gamoge, kitosta, șekchanus. Ის ლომი სათწაობით, ბიჭო. Ой. Ვერც ერთი ვერ გავარტყი. Დავედით. A, tan ertii nas roli tu unde mă urcă.
Oi, blocat bubis. Ertis nasron gavaketë. Cesit. Dacrivia, gibatono. Ehă unda iqos 135 kg-ze meti da 1 tqiaze meti mohadrili ar unda kobos. Oi, mis ra. Oi, su ormo. Imedia kargad aqs mortmuli. Nahut aba, naqalevi. Kargia ro mankanit var. Medium amounti, kargia. Sisxlis tenis male daitsleba. Nu samtsukharot egreve. Ha. Egreve ar davarta. Ce șeleu motrialis da mețes. Poet. Uf. As 37 metridan visrobl. Ok. Kilogramebi 196 kilogrami aris. Kargi aris. Shesanishnavia. Qvelaperma kargi kargi ro is srolebi avatsile. Ai amas davaçer da tsesit shemisul da misia aha is zrdasruli iqo tu zrdasruli ari o biço yangi o arame femeili detali ara debili xar chituchi shemikai Raslavarko, ce tu zici? Pura te pili, ha! Hmei, tot ce mu am tăi nihani, ba mă rost dau de te. Puuu! Ha, da, o, au, e ham hirții, oră, și am ceamă să luăm machiera, da? Au, azam, da, au, este. Ha, e sramă cu iuitați. Femei, tu îi lăd nominati, iar au șos. Tu e viciaua la got. Da. Crei iar. Mă clamit gaz, tu mă ciom.
გვაინტერესებს. Ორს კლავიანებს არის. Magram lomi rom gaichitos quest-es gamo. Tao papanot. Odi is arpaleti gautestot. Shuldis ari. Arpaleti arkhvis. Corte, bicho. Ah, nu știu. Am asis, asis, chlebi, astis. Kiji. Ani, ia să-mi speri să-i scrie. Nu-i goni? Arteria da uzian. Aha, e hra. Acum și așa nu e. Și nici. Și are iar caht. Echla metu e salvareti, ogerze mece, gauare. Gamoște. Ogerea ca rulă gamoște. Cest. Cest. A, e trebuie. Am avut mai interes. Huar, hadau. Ara, nu s-a răcuia. Guli da uziane beliari. Ara, ta metki șignit. Imenna gul și gauard gritk. Nice, nice. Ok, ha. Ești kwebi ari tu. Kwebi ari. Zam, da. Lomis Armocea. A, este enciclopedie, și cu ceaci de vot. Deci, au, nu am zis. Aha, ceaci da. Opa, ese iki. Yangitski შეიძლება იყოს 60. Ახალგა 160 კილო. Gibatono. Da, edulti, edulti არის 160-დან 225-მდე. Lomi. Magram detali სხვა zona იქნება. Okay. Joule 4200-დან გვინდა. 3 საათზე, აჰა, წყალ სვავს 7 საათზე, ან საღამოთი ძინავს 10 საათზე, ნეტა რომელი საათია და 3 საათზე. Საათი რომელია? 9. Vela cuam con ielo. Așa nu e bine. Ertuars clau iene. Thank you.
ამათა რეალურად, ხო? ლოგიკურად. ამათან ახლოს ლომი არ უნდა დადიოდეს. ან პირიქით, ამათან ახლოს უნდა დადიოდეს ლომი. ამაზე თუ ნადიობს. Ау, мета амбаце надиробис процесс ту შეიძლება, ро დააფიქსირო. Ერთი ვარსკვლავი. Ერთი ვარსკვლავი. Ეს იგი გაიქცა. Sadui po. Italia. Aba rukaze tu ari ra. Arats mo. A. ჯერ გამოსაკვლევია მთლიანი მაპი და უნდა ვიპოვოთ რამენაიად. Არის კოშკურა. კოშკურა რაზე ნადიობთ, ბიჭო? აი. შენ დედა უნდა ვატირო ეხა. Ის რა არც კი დაინტერესდი რაც ხოლმე იყო იმიტომ რომ ენციკლოპედიები უნდა გავხსნა რა ერთი ორ ვარსკვლავიანი მაინც გაიჩით. აუ რაი. ბრავო. This section is not load. Рос лобо. А тут айц. Айс. Самизнем капак. Ვაიმე რა ლამაზი ადგილია ბიჭო
ვიდეოს ხო უწევ. Ara, șeș. Isri să mă gândesc, mi-a dat, gata, arti, ceota nela. Nela ar tau, mă, da. Aki jivit ga oarta. Da, do tau, da. Capusa. Titkos gadauts petero enciklopedias shevadgenet kia magra mes uprarot tavis gamartleba aris mis tsinash no sisxli gtsquria ხაი მას აი სად მოხვდა რომ ცოცხალი დაუფლებით არის ცოცხალი რო ვინმე ახსნით ამას ხო ხალასტოვები ან ნომებისად არის Pare mi-i povăt. Să-i sclăvi amas chestis. Noli dolari iau, iubit. Respecti, urat, braconieru, bai, horat, maram, nu-mi cunosc tauși. Tauși tu gauard, e, a doua, e, da, e, că. Mă cred pe Urger Westrol, da, armon, ce s-a tot cu. Teni camiulia, nache. Da, nu mi e rău. Așa ni aș cara tari crengă. Ii bato nu mă vi ararie. Zina. Nu se cheamă. Se scrisan. Agonept. Da, like it, mega bro, să te like it. Am ținut. Să arăt că am ucis aici, da.
მოვაკეთებით. არ მოვაჩინოთ. ესეც არ მოვაჩინე. Muile unde dau. Tu lomi iar ops. Mamani hria. Ok. Cea hria. Cea u hria. Cea ce. Çadıyan bir çoğu. Cred mai interesant și eu ce avem tu oară. G2G G2G
ერთვარსკვლავიანი დეტალი ლომი ვარსკვლავი რომელსაც აქვს დედალს აი ესეც ყვაწყობს ეს მამალია რამდენი მეტრია იქამდე 180 ერთი სროლა 180 მეტრი Sormuzdați alții au zero inks. Vite. Vale. Hedă. Parcă Qualis miqola ar ari saçma. Lom sculi s-a dat absolut. Albat cine a trecut trauze. Ise o robot. Ce a robot? Ise a Mozart. Romelit cu atros misiistus. Magra da coca. Meore stroli supleva armos. Ertina stroli tunda dai putos. Da-tsak. Subtana stroli arai sa uzoca. Uite așa, e amas ca asta o lisra. Ro, ar șei zlego. Ești în asroli tunda, e să o ia pe zeu ta acto. Uite al urga slonă unda, e o să se ia unda isro. Asut cum zde erti metridan, visrolet. Hu, neadgilas. Nahi kurs rukurat sta sota. Sud sota atsta. Sota. Sormuta sami kilo rukur hal, picho. Ver ce sruta misia. Hata, ar ce sruta. Wow, rakai. Nu de asta când stai la vorbele, trebuie. Șup și gauat, da? O gauat, că șup și e hal, da? Ar mai interesat. Tau de sahși. Sahși, tau de tram. Da. Și eu ajam o tremandele video.
Ok. Cargi. Moclet. Lomebze vinadiret. Ak, misieps shevasrulep promets. Ai ak risi mokula ari saciro unda unaho. Auzileblat. Ak misia ari patara. Oh my god. Hutu arsklauiani. Rokor unda movinadiro, bicho. Ha, da, o putu arsklauiani, ar arsebs, mau. Daivicet. Nahot. Mogle, da, like it video, gamoiceret arhi. Da, da, lotet shemdeg videoebs, ra. Gabahe, madloba.